ჩვენ ვაგრძელებთ ეგ ჩვენს პროექტს ძლიერი რეგიონ ძლიერი საქართველოს ისარიც მართლაც მე ვიტყოდი ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება ვინაიდან მთავრობის ყურადღება უნდა იყოს მიმართული რეგიონების განვითარებაზე ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობაზე და მთავარი ესე იგი მიზეზი და მთავარი ამოცანა ჩვენი ამ პროექტის არის შემდეგი რომ მოხდეს რეგიონში არსებული პოტენციალის რესურსების მაქსიმალურად გამოყენება ეფექტიანად უსება და გონივრულად რასთავარია ადგილობრივი წარმოების განვითარება რეგიონებში ადგილობრივი საწარმოების აღდგენა და განვითარება რეგიონის გამოცოცხლება ეს არის ჩვენი მოლოდინი რომ ეს გამოიწვევს ეკონომიკურ გაჯანსაღებას ამ რეგიონს და გამოცოცხლებას და რასთავარია ჩვენი რეგიონის მოსახლეობის დასაქმებას და მეტი სამუშაო ადგილების შექმნას აი ეს ძირითადი კომპონენტები რაც ძირითადი აქცენტები რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ რასთავარია ყველა რეგიონს აქვს მაგრამ უნიკალური რესურსები და პოტენციალი არის უზარმაზარი. ამას შეიძლება სწორი დაგეგმა, სწორი გამოყენება და მე იმედი მაქვს რომ ბიზნესმენები რომლებიც არიან ძალიან აქტიური ამ რეგიონში, აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროექტში და ჩვენ ჩვენი მხრივ მთავრობა მაქსიმალურად შევწყვეტთ მათ ამ ბიზნეს იდეების განხორციელებაში.